სიზმრების არქიტექტურაში ვაგრძელებთ ესე გივიდებებს დადებას. ეხა TikTok-ზე მომწერეს ესეთი ეს არის სიზმარი რა, ერთ ადამიანს დავე სიზმრე, ცოტა სასაცილო ჟღერს მე მესმის, მაგრამ ეგეთი არ ვიცი წინა ვიდეოში ახსენე თუ არა, ეგეთი ასეთი დასაკრავისია გავაკეთე TikTok-ზე ჩემი ავატარი სიზმრებში. ანუ შეიქმნა ჩემი ავატარი სიზმრებში. თქო, მოკლედ ძალიან დიდი მისტიკაა რა, დაკავშირებული ეს პირამიდებთან, პირამიდების დაესიზმრა ზოგს, მოკლედ აქედან ინფორმაციების გატანა, შემოტანა და ასე შემდგომ რა. ამიტომ როცა აინტერესებთ ხოლმე რითუნა დაუკავშირდეთ ერთმანეთსო, გარკვეულწილად ამ ინფორმაციების გაცვლა, გამოცვლა მოხდება სიზმრებში რა. რამდენადაც ფანტასტიკა დარუნა ჟღერდეს ეს სესია რა და თან ხალხს დავესიზმრე მე ისე, რომ ახლა ერთ გოგო წერდა, რომ ჩემთან სამზარეულოში იყავიო და მისამართს როგორ მოაგენიო და საიდან იცოდი, არ ვიცოდიო, ერთთან კიდე მოხვედიო, ერთ დაესიზმრა მოხვედიო ჩვენთან სახლში, ანუ ოჯახი ცხოვრობს და შემოხვედი ოთახში და გამოაღე უჯრაო და ზუსტად ეძებდი ნივთებს სად რა იდო, ყველაფერი იცოდიო რა. ოდა ესეთ რაღაცები ესე თავის არ ხდება. მოკლედ ერთ ადამიანს დავესიზმრე და მოდი ეს სიზმარი გავშიფროთ რა. არა სიზმრების, არა სიზმრების ესე ვთქვათ ახსნები, არამედ უბრალოდ პირდაპირ რა არის ამ სიზმარში ნაჩვენები რა. იმიტომ რომ აქ არის ზუსტად ჩვენი კონტენტები, რაც არის ზუსტად ეგ ყველაფერი არის მოცემული ამ სიზმარში რა. გამარჯობა ლაშა, მოკლედ სიზმარში ესეთი ამბები იყო. შენებარი კორპუსი იყო მწვანე ფერის და ყოველ მიახლოებაზე უცნაური გრძნობა მიჩნდებოდა და მოკლედ ამ შენობას ვუპოვე შესასვლელი. ამ შესასვლელს აქეთიქიდან ორი სვეტი ედგა და შესასვლელის თავზე გამოსახულიყო ოქროსფრად პირამიდა და შუაში ყოვლის მხედველი თვალი. შიგნით შესვლა ძალიან მინდოდა, უბრალოდ რაღაცა ძალამ აკავებდა და გადავწყვიტე შესასვლელთან ჩამოდგომა. მაინტერესებდა ვინმე თუ შევიდოდა ან გამოვიდოდა მაქედან და შევამჩნიე ჩემი ახლობლები, ნაცნობები, თავისი ოჯახებით, შვილებით, ნათესავებით. მოკლედ ყველა და თითქოს არ მიმჩნევდნენ, რომ იქ ვიდექი, ისე შედიოდნენ მწვანე შენობაში და ვიფიქრე მეც შევალდგო, მაგრამ ისევ რაღაცამ შემაკავა და დაველოდე, როდის გამოვიდოდნენ ნაცნობები. როგორც იქნა გამოვიდნენ და ყველა უბრალო ნელი სიარულით ერთ ადგილას მიშტერებულები მოძრაობდნენ და თან გველის თვალები ჰქონდათ. ბოლოს და ბოლოს შევედი მეც იმ შენობაში, სადაც მხოლოდ იატაკი ჩანდა, იატაკი ჩანდა. ეს იატაკი ჭადრაკის დაფას გავდა, ფერები შავი თეთრის მიყოლებით იყო. გასაკვირია ის, რომ მხოლოდ იატაკს ხედავდი და ჩურჩული მესმოდა. თითქოს ბოროტად და ცინიკურად მესაუბრებოდა და მეუბნებოდა, რომ მათთან დარჩენილიყავი და მითხრა, რომ ისინი აკონტროლებენ ყველაფერს. ხოდა გამახსენდა, რომ ვინც კი ამ შენობიდან გამოვიდა, ყველას გველის თვალები ჰქონდა და გავედი მეც გარეთ და შენ დამხვდი სარკითხელში, რომ დაგერწმუნებინე, რომ გველის თვალები არ მქონდა. ასეც იყო, უცბად მომენტი იცვლება და მეუბნები, რომ მე და შენ ერთნაირად უნდა გვემოქმედა და მეც დაგთანხმდი და ვითომ ჩემს ერთ ახლობელს სახში ვაცილებდი და უთხარი, რომ ზემოთ აეხედა და თითქოს ცა გაბზარულიყო და ბზარის შუა ნაწილიდან სინათლე მოდიოდა. სულ ეს იყო, აი მაგ სიზმრის შემდეგ ჰქონდა არამქვეყნიურად მოუსვენარი გრძნობა, თითქოს ცუდი, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ აღვსნი ეს რა არის. მე ვკითხე, მე როგორ გამოიყურებოდი მეთქი და სახეზე როგორ მიცანე მეთქი და რაღაცა და ჩვეულებრივ, როგორც ვიდეოებში ისე იყავი, უბრალოდ ცოტა გაბრაზებული სახე გქონდაო. მოკლედ აქ ხა ეს არის ჩვეულებრივი ხილვა. ანუ ხილვა ხალხო არ არის ის, რომ ხილვა იმას არ ქვია მარტო ერთი წამით ფანჯარა მიუხურე თორე ამ ჭრიჭინების ხომ ტვინი ამხადა, ნუ ვიდეოს რო წერე ხა, მაგრამ ხოდა ხილვა მარტო ის არ არის, ჩვენ გვგონია ხოლმე, რომ ზოგჯერ რომ ხილვა არის ის, რომ რაღაცა უნდა დაგვესიზმროს ღრუბლები, გაიპოს და იქიდან ანგელოზები ან ღმერთი გამოვიდნენ და რაღაცა გადმოგვცეს ინფორმაცია. ხილვა მარტო ეგ არ არის. თვითონ ბიბლიაშიც არის ნახსენები, რომ აი წინასწარმეტყველებთან, რომ ხილვა შეიძლება იყოს და ღმერთი იხილვებოდეს ან რაღაცა ხილვა ადამიანმა მიიღოს ის ღვიძარ მდგომარეობაში. სიოს სახით შეიძლება მოხდეს გამოცხადება, აი სიო ნიაომმა დაუბეროს და ამან რაღაცა ეს ჩვენ სენაზე რო თქვა, იდეა მოიტანოს, რაღაც ინფორმაცია მოიტანოს, ანუ პატარა ელემენტარული და რაღაცა ცხოვრებისეულ მომენტებშიც შეიძლება გამოვლინდეს ხილვა და ეხა ეს ხილვა არის ის, რომ ინფორმაციას გადმოცემს. ეხა ასეთ რამეს ადამიანი ვერ მოიგონებდა, იმიტომ რომ ისეთი ინფორმაციები აქვს გაერთიანებული. ეხა აქ რა ინფორმაციები არის,
მოწოდებული, რომ ესე იგი, მწვანე და პირამიდა, მოდის ვთქვა, ეს ერთი კუთხით ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ერთი კუთხით ეს არის, ესე იგი, მწვანე, ესე ვთქვა, მწვანე და პირამიდა, დოლარი, ანუ ესე ვთქვა, ფული და ესე ვთქვა, საერთო სისტემა, ფული როგორც საერთო სისტემა მსოფლიოსი, რომ აი აკადემიამ შედიან და გამოდიან. ანუ ადამიანი რო ადამიანები თავიანთ პირად თავისუფლებას სულის გაყიდვაზე თავი გამანდება. ზოგადად თავიანთ პირად თავისუფლებას ადამიანები ყიდიან ფულის სანაცვლოდ. ისევე როგორც მოხდა ნაწილობრივ ეგრე მოხდა კოვიდის დროს, ახლა როგორც არ უნდა გვეწყიდოს, იმიტომ რომ როდესაც შენ გეუბნებიან რომ სამსახურიდან გაგიშვებ თუ არა იცრები, ხო ხდები და შენ მიდიხარ და ამის გამო იცრები, შენ გამოდის რომ შენ პირად თავისუფლებას და შენი ესე იგი ორგანიზმის ჯანმრთელობა პირად თავისუფლებას თმობ და შენი ორგანიზმის ჯანმრთელობას ფულის გამო ეჭქვეშ აყენებ რა. ხო და აი აქ ზუსტად ესენია ნაჩვენებ, რომ პირამიდა პირდაპირ ყოვლის მხედველი თვალი შიგნით შესვლა და ანუ შიგნით ვინ შედიოდა და გამოდიოდა, რომ ყოვლის მხედველი თვალი აკონტროლებს ყველაფერს, აი აქ რომ ამბობს, რომ ჩვენ ვაკონტროლებთ ყველაფერსო. აი ნახე მითხრაო და მათთან დარჩენილიყავი და მეუბნებოდა და მითხრა რაღაც იატაკი ელაპარაკებოდა. ნახე, მოიცა, გასაკვირია ის, რომ მხოლოდ იატაკს ხედავდი და ჩურჩული მესმოდა, თითქოს ბოროტად და ცინიკურად მესაუბრებოდა და მეუბნებოდა, რომ მათთან დარჩენილიყავი და მითხრა რომ ისინი აკონტროლებენ ყველაფერს. ხვდებით? ანუ აქ პლუს ამ ყველაფერში ასევე შეგვიძლია მოვიაზროთ ის, რომ ხეცის კომპიუტერი, ხელოვნური ინტელექტი, მოკლედ ის სამომავლო მოვლენები, რაც სამომავლოდ იქნება, რომ აი შემდგომი ლოკდაუნების და დაჩიპვის და ჩიპიზაციის და ამ ამბების პერიოდში ადამიანებს თავად პირად თავისუფლებას და პირად ღირსებას და პირად ასე თუ სულის თავისუფლებას და თავიანთ სულებს როიტუან გაყიდიან ფულის გამო და როდესაც ესენი გამოდიან ამ პირამიდიდან უკან და თვალები, გველის თვალები აქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ მათ მიიღეს ხეცის ნიშანი. ეს მართლა ის მართლა ხილვა რა, ჩვეულებრივი ხილვა რა. ანუ ეს არის ის ხალხი, რომელმაც მიიღეს ხეცის ნიშანი რა და ეს ის ხალხია, რომლებიც იტყვიან კაცო რა ვქნა სამსახურს ხო არ დავკარგა, ესე ესეთი ლაპარაკი რო იცისა. ამიტომაც არის აი ნახსენები, რომ თავიანთი ნათესავები, ამ ადამიანის ნათესავები, აი გამოდი მაქინა შევამჩნია ჩემი ახლობლები, ნაცნობები, თავისი ოჯახები, შვილებით, ნათესავებით, მოკლედ ყველა და თითქოს არ მიმჩნევდნენ რომ იქვიდექიო. ისე შედიოდნენ მწვანე შემნებაში და ვიფიქრე მეც შევალთქო, მაგრამ ისევ რაღაცა შემაკავავ. აი ხვდებით, ეს ის ხალხი არის, ჩვენი ნაცნობები მეგობრები, რომლებიც ძალიან მარტივად გაყიდიან თავიანთ ოჯახებს, თავიანთ ქვეყანას, ყველაფერს გაყიდიან ფულის გამო. ეს არის ზუსტად აი ამ არჩევნის თავისუფლება, რომ ზოგი ამას ირჩევს ერთ ხარეს და ზოგი მეორე ხარეს. ზუსტად ეს არის აპოკალიფსი და აი ამაზე არის ზუსტად საუბარი, რომ ეს ხალხი შევა სიმწვანე, ოქროს პირამიდა, ის რაც ყოვლის მხედველი თვალი, ანუ შევნენ ამ შენობაში, ეს შენობა იდეურად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ამ სისტემაში, ანუ კონტროლირებად ხელოვნური ინტელექტის მიერ კონტროლირებად სისტემაში შესვლა და გაერთიანება იგულისხმება და შესვლა და გამოსვლა ასევე, როგორც შეგვიძლია გავიგოთ, ისე რომ შევიდნენ ადამიანები, დაიჩიპნენ და გამოვიდნენ და სიმბოლურად ეს მის რა ქვია გველის თვალები სიმბოლურად იმას აღნიშნავს, რომ აი ესე ვთქვათ ერთგვარი ამ სატანისტების და რეპტილოიდების ესე ვთქვათ ხარეს გადავიდნენ და ასევე მათი ესე ვთქვათ მათ მიერ დაგეგმილი ეს აცრები, რითაც ვთქვათ ღვთის გენი თუ როგორც ამობენ, ეს მოკლედ გენეტიკის შეცვლა უნდა მოხდეს ადამიანებში, ამაში მიიღეს მონაწილეობა რა. და ну აქ ჩემი პირადი საქმეები არის, ნაჩვენები, რაც ამ დროს რა საქმეებშიც მე ვიქნები ჩართული, აქ ჩემი ავატარი რო გამოჩნდა და შენ მეუბნები რო ერთად გვემოქმედაო გაგზრებული და ასე შემდგომ. ხო და აი აქ საუბარი, როდესაც მე სარკითუთ გავარ, შეხედეთ. ხო და გამახსენდა, რომ ვინც კი ამ შენობიდან გამოვიდა, ყველას გველის თვალები ჰქონდა და გავედი მეც გარეთ და შენ დამხვდი სარკით ხელში, რომ დაგერწმუნებინა, რომ გველის თვალები არ მქონდა. ანუ მე კი არ, ისიც უნდა დამერწმუნებინა და მეც დავწმუნებულიყავი. ჩვენ უნდა გავიხსენოთ ასევე ფილმი They Live, ანუ ისინი ცხოვრობენ, რეპტილოიდებს, როდესაც სათვალით რეპტილოიდებს ხედავენ, ხედავს ეს მამაკაცი და ჩვენ ასევე უნდა გავიხსენოთ აქ YouTube-ზე თუ ჩასკროლავთ არის ვიდეო ქართულად ნათარგმნი წიგნი, რომ წავიკითხე
სლავიკას წინასწარმეტყველება, ანუ ეს სლავიკა ამ სლავიკას წინასწარმეტყველა, საცეს სლავიკა ეს ბავშვი ამბობს, რომ ზუსტად აი ეს ესეთი რაღაცა, ანუ სათვალე არ არის ნახსენები, მაგრამ რაღაცა იქნება ტექნოლოგია გამოგონებული, ალბათ ან სათვალე, ან ლინზა, ან რაღაცა ეგეთი რა, და არ ვიცი, ან აპარატი რაღაცა იქნება გამოგონილი, რითაც ჩვენ გავიგებთ ვინ არიან ეს რეპტილოიდები, ანუ ადამიანებს შორის განვასხვავებთ რეალურ ადამიანებს, გამოვარჩევთ რეალურ ადამიანებს და ამ რეპტილოიდებს, ანუ რაღაცა ესეთი იქნება გამოგონილი. ეს არის წინასწარმეტყველება სლავიკას და ზუსტად აი ამ სიზმარში, ზუსტად აი ეს სარკე არის სიმბოლურად ნაჩვენები, რაღაცა სარკე, ანუ რაღაც ეგეთი აპარატი მიჭირავს, სარკე ხა სიმბოლურად არის ნაჩვენები, მის გონება რაც შეიძლება წარმოედგინა, და აი ზუსტად ეს აპარატი მიჭირავს, რითაც მე ვნახულობ, რომ ეს ადამიანი არ არის დაჭიბული, ხო ხვდებით? ამიტომ ესეთი ამბავია რა, საინტერესო სიზმარი იყო და ესეთი სიზმრები ყველა არის ხილვა. და უნდა ვიცოდეთ ჩვენ ესეთი რამე, რომ რატო გავაერთიანებ ეს ამ კონტენტის ქვეშ, რომ ყველას რაღაცა ეს სიზმრება ეხა, და ხალხი ეხა მე თვამ კონტენტს არ გავაკეთებდი, ეს სიზმრები არ გაეთიანდებოდა, ანუ ჩემამდე არ მოვიდოდა ეს ინფორმაცია და მე ვერ გავარკვევდი ამ ყველაფერს. და ხა რატომ? მე მთლიან ინფორმაცია მე არ შეიძლება რომ ყველაფერი მომივიდეს მე საინფორმაციო ველიდან, ეს კოსმოსური ველიდან, კოსმოგონიური ველიდან, რაც კი და დარქვით, აი ყველაფერი მე ვერ მომივიდა. ამიტომ სხვებთანაც მიდის, ხო? სხვებთანაც უნდა მივიდეს, ესეა განაწილებული. ამიტომ იქნა გამომდინარე, რომ მე ვიცოდი, რომ ჩემი დასიზრება დაიწყებოდა, იმიტომ რომ ხა ყველაფერს ვერ მოუყვები. მე ვიცოდეს, რომ დაიწყებოდა და შესაბამისად დაიწყო კიდევაც და სიზმრების არქიტექტურას ჩვენ აქ საუბრობთ მაგაზე, რომ რა როგორ არის, ეს არის რაღაცა ტიპის ალტერნატიული რეალობა, სადაც უბრალოდ ჩვენი სხეულებით არა ვართ ჩართულები, დანარჩენი ყველანაირად იქ ვართ რა. ხო, და რადგან მე ვიცოდი, მე უნდა შემეკრება ეს ინფორმაციები და ამ ასე ვთქვათ კონტენტის საშუალებით, რაც ახლა TikTok-ზე მაქვს უფრო განსაკუთრებულად გაკეთებული, ამ კონტენტის საშუალებით მე ვაგროვებ ამ ინფორმაციებს, იმიტომ რომ ჩათვალეთ ეს ინფორმაციები და ეს პატარა მცირე ხილვები, რაც ადამიანებს სიზმრებში აქვთ, უკვე ეს ხილვები მოიმატებს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქართველები, ჩვენ სხვა გენეტიკა გვაქვს და ანუ საქართველო იქნება ცენტრი მსოფლიოს და აქ ხალხი თავშესაფრად, როდესაც საქართველო ჩაიკეტება, თავშესაფრის საძიებლად გამოიქცევა მთელი მსოფლიო, მაგრამ აქ ჩვენ ყველას არ შემოუშვებთ, მარტო მართლმადიდებლებს შემოუშვებთ და რაღაც არ ვიცი, გამონაკლისები რა იქნება, კიდევ ნახოთ. და ნუ ჩვენი ემიგრანტები ასევე რა თქმა უნდა და ხო, და მოაწყდება ეს ხალხი და ჩვენ ამისთვის ვემზადებით და ჩვენი ესე ვთქვათ ენერგეტიკული ცენტრები, ჩვენი სხეულის, ორგანიზმის, ბიოველის და საქართველოსი ძლიერდება, შესაბამისად ჩვენ დაგვეწყება ნელ-ნელა ხილვები, ანუ საზოგადოებაში მოიმატებს ხილვები მოიმატებს აუცილებლად. და მე მჭირდება რომ თქვენ ეს ყველაფერი დააკომენტაროთ ხოლმე, რომ ეს არის წარმოიდგინეთ დიდი პაზლი რო გითამაშიათ, პაზლი რო უნდა აწყო, პაზლის სხვადასხვა დეტალებია. ჩვენ ამ პაზლის სხვადასხვა დეტალებით, ამ ინფორმაციით ჩვენ ავაწყობთ იმ მომავლის რეალობას, რაც ჩვენ გველოდება. და ამაში ცუდი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები ვართ საწინასწარმეტყველო ერი. კიდე ერთი საკითხი, ერთი ეცავს ამერიკავდა. კიდე ერთი საკითხი. რომ წინასწარმეტყველი ზოგჯერ გონიათ ხოლმე. წინასწარმეტყველი ზოგჯერ გონიათ ხოლმე. მით განსაკუთრებით ბიბლიური წინასწარმეტყველი, რომ წინასწარმეტყველი მხოლოდ წინასწარმეტყველებს მომავალს არა მეგობრებო, წინასწარმეტყველი ყველაზე ნაკლებად წინასწარმეტყველებს ხოლმე მომავალს, უფრო მეტად ის ესე ვთქვა ახდენს დღევანდელობის, ანუ ეგრეთ წოდებული აწმყოს გაშიფროს და ამუშავებს წარსულს, ანუ წარსულის მონაცემებს. წინასწარმეტყველება უფრო მეტად არის წარსული მონაცემების დამუშავება და იქ რაღაცა ტიპის ფარული ინფორმაციების გამოტანა. პლუს მომავალიც, მაგრამ უფრო წარსული რა. ამის თქმა მინდოდა და მოკლედ სიზმრების თემას მე კიდე გავაგრძელებთ.